ამ თემაზე ჩვენი სტუმარი რეფორმების გუნდის ხელმძღვანელი ირაკლი ყიფიანი ისაუბრებს. ირაკლი, მოგესალმებით. ჩვენი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ხლა მოკლედ აი ამ სოლიდარული თაობათა შორის სოლიდარობაზე და დაგროვებით პენსიების შედარებით ანალიზს ვერ გავაკეთეთ, თუმცა ამ თემას ძალიანთ ვერ გავექცევით. დღეს უნდა ვისაუბროთ ძირითადად იმ საკითხზე, რაც შეეხება აი ამ პენსიების უკან დაბრუნებას. აი თქვენი აზრით, როგორც ექსპერტი ამ საკითხებში, თქვენი რა ეფექტი შეიძლება, რამდენად ეთანხმებით ზოგადად აი ამ საპენსიო ფონდიდან ამ თანხების გაცემას და მეორე მხრივ რა ეფექტი შეიძლება მოიტანოს ამა როგორც პოზიტიური, ისე ნეგატიური. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. მაშინ ეკონომიკური კონტექსტი აქვს ნათ COVID პანდემიის დროს, რა ჭირს ეკონომიკას და შემდეგ ვისაუბრო დაბრუნების მექანიზმზე, ცალკე აღებული საპენსიო ფონდზე, როგორც ერთ-ერთი მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ. დღეს ეკონომიკა არის რეცესიის პროცესში და რეცესია ნიშნავს შემდეგ რაღაცას, რომ ერთი რომ ადამიანებმა დაკარგეს შემოსავლები, ან არ ხარჯავენ. ან არ ხარჯავენ, იმიტომ რომ ხვალინდელი დღე არის ბუნდოვანი, აი რა იქნება, ხვალ არავინ არის ის. ამას პირდაპირ გადამდები ეფექტი აქვს ბიზნესს. ესე იმიტომ რომ თუ ნაკლებს დახარჯავს მოქალაქეები, ან არ ექნება თანხები, ეს ნიშნავს რომ ბიზნესი ნაკლები შემოსავალი ექნება ბიზნესს. ბიზნეს ნაკლები შემოსავალი ექნება ნიშნავს რომ შემცირდება ხელფასები, ან ვიღას დაკარგავს სამსახურს და საბოლოო ჯამში შეიკრება წრე. ანუ სახელმწიფო პოლიტიკა რეცესიის დროს არის პირდაპირ ხარჯების ნაწილის მნიშვნელოვანი წახალისება. ანუ ხალხს უნდა დააწყებინო ხარჯვა, ხო? ანუ ეხა ის 10 მილიარდი ლარი რომელიც შემოვიდა ეკონომიკაში, ორნაირად შეიძლება გაკეთებულიყო. მთავრობამ ერთი მიდგომა არის რომ პირდაპირ ამას ეძახიან ვერტალიოტის მეთოდი, ჰარიკოპტერ მეთოდი, რომ პირდაპირ მიცე მოხალაქეებს, კი ვერტფენის მეთოდი, პირდაპირ მოხალაქეების ჯიბეში მოახვედრო ფული და შემდეგ ეს ადამიანები დაიწყებენ ხარჯვას უკვე კონკურენციით, ანუ შენ ობიექტებს კი არ ასუბსიდირებ, ბიზნეს ობიექტებს. ადამიანის ჯიბეში დებ ფულს, რომ შემდეგ ამ ადამიანებმა შეძლონ ამ ობიექტებში კონკურენციით რაღაცის ყიდვა. ამის ნეგატივი თუ ამ რეცესიის განმაპირობებელი ფაქტორი ის არის, რომ ეს ადამიანები უბრალოდ არიციან პროგნოზებს ვერ აკეთებენ შესაბამისად ინახავენ ამ თანხას, ამ თანხის ამ ადამიანების ჯიბეში ჩადებასაც ეფექტი არ ექნება, იმიტომ რომ ესენი შეინახავენ, ხო? აკეთო, კი, ანუ ელასტიურობა რო აიღო, ორ რაღაცას შორის უნდა შეაფასო ელასტიურობა, შენახვასა და ხარჯ შორის, ხო? და რაც უფრო მეტი თანხა გექნება, მით უფრო მეც დახარჯავ და მით უფრო მეცაც შეინახავ. ანუ ხარჯების ნაწილი ყველა შემთხვევაში წახალისებდა. ანუ რაღაც ეფექტი, რასაც თქვენ ახობ, ეგეც ობიექტურია, რომ უფრო მეცაც შეინახავ და უფრო მეტად წახალისდება, ასე თქვა ხარჯვის ნაწილიც. ეხლა გადავედით მეორე ნაწილზე, როგორ უნდა მომხდარიყო რეალურად, აი ამ ასე ვთქვათ, ამ მექანიზმის ამუშავება. ორი მეთოდი იყო ამის გაკეთების. ერთი იყო ქამრების შემოჭერის პოლიტიკის წასულიყო ხელისუფლება და ბიუჯეტში მნიშვნელოვნად შეემცირებინა ხარჯები, რომ აქედან გამოთავისუფლებული თანხა მიეცა რეალურად ყველაზე მოწყვლადი ფენისთვის. აი, დაახლოებითი მათემატიკა რო გითხრათ, 10 მილიარდი ლარი ხო შემოვიდა დონორი ორგანიზაციებიდან ქვეყნის ეკონომიკაში. მხოლოდ 1.5 მილიარდი, 15% შემოსული თანხი საკმარისი იყო 500.000 ოჯახისთვის, 1000 ლარი დაგვენიშნა 3 თვის განმავლობაში, ხო? ანუ რეალურად ეს ვინ არიან, ეს ადამიანები არიან თვითდასაქმებულები არიან, მაგალითად ადამიანები, რომლებიც ბაზრობაზე მუშაობენ, ვეღარ მუშაობენ, რომლებიც საჯარო ტრანსფერებით ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი, ანუ სოციალურად დაუცველთა ბაზაში რეგისტრირებული ყავს საქართველოში 1 მილიონი ადამიანი თითქმის. კოლოსალურად დიდი ციფრია, ხვდებით და 1 მილიონი ადამიანი ქვეყანაში კიდევ ყავს თვითდასაქმებული, ანუ რომლებიც ფაქტიურად ერთჯერადი შემოსავლის წყარო დაკარგეს. აი ძალიან მარტივი რაღაც შედარება რო გითხრათ, COVID-ამდე ქვეყნის ეკონომიკა ჩამონგრეული იყო, ანუ რაიმე ეხლა უფრო მეტად ინგრევა ამის თქმამი და 500.000 ადამიანი ყავდა COVID-ამდე, ქვეყანაში ოქსფამის კვლევა არის, რომლებიც ნასესხები ფულით ჭამდა საჭმელს. ანუ წარმოიდგინეთ, ამ ადამიანებმა ერთჯერადი შემოსავალის დაკარგეს, სახშიც დავტოვეთ, ქამრები არ შემოიჭირა მთავრობა და დახმარებას არ აძლევს ამ ჯგუფებს და რეალურად ქამრების შემოჭერაში ადმინისტრაციულ რესურსების შეჭრას მოსულ. არა, კი და პროგრამები, აბსოლუტურად პროგრამები, რომლებიც არის არაეფექტური და რომლებიც რეალურად ფულის ფლანგვის ნაწილი უფრო. ახლა სიპები დაიპები ამის მაგალითი, სახელმწიფო შეპესეებიც რომლებიც ძირითადად წაგებული. და ანუ აქ უნდა შემოეჭიათ ქამრები და მოსახლეობისთვის მიეცათ თანხა. ესეც არ გაკეთდა, ხო, რეალურად ეფექტურად. თავრობამ ამოიჩემა პირობითად სამშენებლო ბიზნესი და დაასუბსიდირა შემოსული გრანტი 4%. და ეხლა როდესაც ქვეყანაში 1.5 მილიონი ადამიანი შია, იმას ბინის ყიდვის სუბსიდირების დაფინანსება, აი რა ლოგიკაში ჯდება, ხო? აი საერთოდ ლოგიკა არის. ანუ ამიტომ ამბობ, წახალისება უნდა მომხდარიყო ადამიანის ჯიბეში მეტი ფული მომხდარიყო. და გადავაკავშიროთ, ეხლა გადავიდეთ, ხო? მეორე ნაწილი არის საპენსიო ფონდის ნაწილი. მაქს დაგროვებაში, თვითონ ამ ცნებაში ცუდი არაფერი არ არის, ხო? ადამიანს თუ აქვს ჭარბი ფული, იწყებს დაგროვებას იმის თვითონ ხვალინდელი საჭიროები დააკმაყოფილოს. ორი მთავარ პრობლემას შეიცავს ჩვენი დაგროვებითი სისტემა. ერთი ის, რომ სახელმწიფო
ჩართულობით ხდება დაგროვება და მეორე იზოლებითი დაგროვებითი სისტემა გვაქვს ასე ვთქვათ. ანუ ფაქტიურად იზოლებით ადამიანს აგროვებინებ 30 წლის განმავლობაში. სახელმწიფოს და ჩართულობას რატო თვლით რომ პრობლემა შეიძლება იყოს? სახელმწიფოს თვითონ, აი მაგალითად ახლა რო ავიღოთ სოფლიო ბანკის ერთ-ერთი ინდექსია, რომ საქართველო ითვლება როგორც ერთ-ერთი ყველაზე არაეფექტური მხარჯველი რესურსები. 70-ე პოზიციაზე ვართ სოფლიოში, ანუ 70 ქვეყანა არის, რომელზეც ამბობენ, რომ სახელმწიფო იმაზე უკეთესად ითვისებს რესურსებს, ვიდრე საქართველო არის. ეს ახლა რას ნიშნავს პირდაპირ? ეს ნიშნავს, რომ ესეთ არაეფექტურ მთავრობას და საერთოდ მიდრეკილი ვართ ჩვენ ფლანგვით მთავრობებზე, ხო, განვითარებადი ქვეყნები, ანდობ საპენსიო ფონდს. ეს ნიშნავს, რომ ერთ დღეს, როდესაც ქვეყნის ბიუჯეტში აღმოჩნდება მნიშვნელოვანი დეფიციტი, აი მაგალითად 10 მილიარდი ლარი, ხო, ვალი გასასტუმრებელი, ეს ფული რაც აიღეს და გაფლანგეს, საბოლოო ჩვენი გასასტუმრებელი ხო არის, ბიუჯეტი რო ვეღარ შეძლებს ამ თანხების გასტუმრებას, მიადგებიან საპენსიო ფონდს. ამის ასეთი პრეცედენტები სხვა ქვეყნებში მოხდა რა, ხო, ესეთი პრეცედენტი მოხდა ორ ქვეყანაში, ერთი არის უნგრეთი, მეორე არის პოლონეთი. ამ ერთ შემთხვევაში 100% იზარალ ადამიანებმა, აგროვეს 20 წელი და უცბად სახელმწიფო მოთხა რომ გაგვიჭერდა და რა ვქნათ დაკარგეთ და მეორე პოლონეთში 50% დაკარგა მოსახლეობამ. ანუ ნახეთ, ამი არ მიმაჩნია რომ ჩვენი მთავრობა და შემდეგი თუნდაც გარკვეული მთავრობები იმდენად სისტემური გამართული ინსტიტუციების შემქმნელი იქნება დროის რაღაც მოკლე პერიოდში, რომ ამ თანხების რისკის ქვეშ არ იყოს. მაგალითად თუ ამას დავაკეთებდით, რატო არ ვაკეთებთ ამას? მაგალითად თუნდაც იყოს სავალდებულო დაგროვება, რასაც მე კატეგორიულად არ ვეთანხმები, მაგრამ ყოფილიყო ეს თუნდაც კერძო სადაზღვეო ინსტიტუტების განვითარების ხარჯზე, რომ ამ თანხაზე წნომა არცეთ მომავალ ხელისუფლებას ეს ბერკეტი არ ქონოდა. და მეორეც მინდა რა ვთქვა, ჩვენ ქვეყანაში დაგროვების პრობლემა კი არ არის, ანუ ადამიანებს ფული აქვს და არ აგროვებენ, ეს პრობლემა კი არ არის, უფულობის პრობლემაა ჩვენ ქვეყანაში, ანუ იმიტომ ვერ აგროვებ, რომ ფული არ აქვს. ქვეყნის მოსახლეობის 95% შემოსავალი ოჯახების ნაკლები არის 1200 ლარზე. ბატონო ირაკლი, მაგრამ აქვე არის მეორე არგუმენტი, რომელიც ემხრობა ამას, რაც არის თქვა სტაბილურობისა და სახელმწიფოთვის დობის არგუმენტი, რომელიც გვეუბნება, რომ აი ამგვარი დაგროვებითი სისტემით შეიქმნება სახელმწიფოთვის რაღაცა დობის მომენტი, ადამიანებს გაუჩნდებათ სტაბილურობისგანს და რომ მათ ექნებათ უზრუნველყოფილი სიბერე. რატომ არ შეიძლება, რომ თქვა აი ამ კუთხიდან შევხედოთ ჩვენ ამ პრობლემას და რატომ თვლით, რომ მიუღებელია? არა, ხო, მოკლედ, ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ ვართ იმ საპენსიო ფონდის წარმომადგენელი, ხო? მაგდროს ერთ-ერთი არგუმენტი, რაც მაგ საპენსიო ფონდის წარმომადგენელს შეიძლება ჰქონდეს, რატო არ ვარიგებთ ამ თანხებს COVID პანდემიის დროს, რაც საპენსიო ფონდში არის აკუმულირებული, არის ის, რომ მათ ჯერათ საპენსიო ფონდის როგორც ინსტიტუციის და შესაბამისად დღეს თუ ამ რესურსებს ხელს მოვკიდებთ და დავარიგებ არ ბიუჯეტში, მაშინ გამოდის, რომ ამ ინსტიტუტს დობას აკარგიებ პირველივე წლებში, ანუ შემდეგ წლებში კიდე უფრო მეტან ობა დაქვეითებული. ანუ აქ კონცეპტუალური საკითხია, საერთოდ უნდა არსებობდეს თუ არ უნდა არსებობდეს, მაგრამ თუ ჩვენ უკვე მოცემულობად ვიღებ, რომ საპენსიო ფონდი არსებობს და ესთავრობა ამბობს, რომ უნდა არსებობდეს, რა თქმა უნდა არ უნდა შეეხო მაშინ საპენსიო ფონდს და აქედან თანხა არ უნდა დაარიგო. მაგრამ თანხები როგორ უნდა დაარიგო? სამართლიანობა რო არ დავკარგოთ, იმიტომ რომ იმ ადამიანებმა იმიტომ აგროვეს ეს თანხა, რომ კრიზისული დღე რო გაუთენდებათ, ეს თანხები გამოიყენონ. მაშინ სახელმწიფომ ბიუჯეტიდან ქამრების შემოწერის პოლიტიკა უნდა განახორციელოს და ეს მილიარდ ნახევარი რაც ის აკუმულირებული თუნდაც სახე ის ერთი აი 10 მილიარდი რო შემოვიდა იმ ფორმით მაინც დაურიგოს ამ ადამიანებს. მაგრამ თქვენ აი საუბრის დასაწყისშივე ახსენეთ, თუ გაქვს, თუ ადამიანს აქვს ჭარბი ფული და ნუ სტატისტიკას რო გადავხედოთ, ჭარბის ფული ნაკლებად ექნება ჩვენ მოსახლეობას, გამომდინარე იქიდან რომ მხოლოდ 1,000,000 ადამიანი ითვლება თქვენ რაც მოიყვანეთ იმ მაგალითად დასაქმებული, იმიტომ რომ სავალალო მდგომარეობა არც კი. და აქედან გამომდინარე, რამდენად რელევანტური არის ზოგადად რო არსებობდეს ესეთი ტიპის იძულებითი დაგროვების მეთოდი? მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ზოგადად სოფლიო პრაქტიკა არაჩვენებს იმას, რომ საპენსიო ფონდები, როგორც ინსტიტუტები არის გამართული და მდგრადი. რეალურად აი სახელმწიფო საპენსიო ფონდების ისტორია არაღემატება დაახლოებით 80 წლიან პერიოდს, აქედან 30-40 წელი ადამიანი აგროვებს და შემდეგი პერიოდის განმავლობაში იწყებს დაკვირვებას, რეალურად რა შედეგის მიმღები არის. ახლა ევროპის მაგალითად გამოცდილება პირდაპირ ამბობს, რომ დღეს საპენსიო ფონდები, იმიტომ რომ სიცოცხლის ხანგრძლივობა იზრდება, ხო, სამყაროში ყოველწლიურად, იმიტომ რომ ახალი
ამალი გამოიგონეს ჯანდაცვა ვითარდება. შესაბამისად საპენსიო ფონდებს ეზრდებათ ყოველწლიურად ხარჯები და საპენსიო ფონდები აკითხავენ სახელმწიფოებს, აკითხავენ ფინანსურ ინსტიტუტებს, რომ გადარჩენ და მე ვამბობ რომ ვერ ვიტყვით რომ ეს წარუმატებელი გამოცდილებაა თქვენ ახსენეთ მაგალითად პოლონეთის მაგალითი, მაგრამ ამავდროულად ჩვენ გვაქვს გერმანიის მაგალითი, სხვა თქვა უფრო განვითარებული ეკონომიკურად ქვეყნების მაგალითი, რომლებსაც საკმაოდ წარმატებული საპენსიო სისტემა აქვს. ნახე, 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 კონცეპტუალურ საკითხს შევხედოთ რა, ვიღაცა საკმაოდ წარმატებული, ვიღაცა საკმაოდ წარუმატებელი, ხო? ანუ ორივე მაგალითი არსებობს. ჩვენა გავიაზროთ ჩვენ რას ვითხოვთ საპენსიო ფონდიდან. ჩვენ საპენსიო ადმოქალაქეებს საპენსიო ფონდიდან ორ თავალ პრინციპს უნდა ითხოვდეს. პირველი რომ იყოს მაქსიმალურად დაცული, რო არსებობდეს და ვამბობ რომ დაცულობის გარანტია არის ის რომ არასახელმწიფომ და მექანიზმით ვაგროვებთ, არამედ კერძო ინსტიტუტებში ვაგროვებდეთ, აი დაცულობის მექანიზმს ამას თავაზობ. მე არ ვამბობ რომ არ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ უნდა იყოს კერძო და მეორე უნდა იყოს ნებაყოფლობითი, ანუ ადამიანს დღეს რომ უნდა ამ თახის გამოტანა, ამის შესაძლებლობა უნდა ჰქონდეს. და ერთი წამი შეიძლება რა, იცით რა, ავცდით, ცოტა ავცდით ჩვენ თემას, ეხლა მთლიანად ამ სისტემის შეფასებაზე დღეს ამ თელ გადაცემა უნდა მიუძღვნათ, მაშინ ეხლა აქ ჩვენ კონკრეტულად საუბრობთ იმაზე, რომ ეს დაბრუნება არ დაბრუნების საკითხზე. ხო, და აი ჩემი პირდაპირ, აი კონკრეტულ კითხვას გისვამთ, რომ ამ თანხის უკან დაბრუნებით რაიმე ეკონომიკური ეფექტი ან კეთილდღეობაზე გავლენა შეიძლება იქონიოს რა ამ თანხის? ნახეთ, ნახეთ, ამ თანხის დაბრუნება არის სამართლიანი, უნდა დაბრუნდეს, მაგრამ ამის გამო ჩვენ მქონდეს ეკონომიკური მნიშვნელოვანი ეფექტი გამორიცხულია. ზოგადად უნდა გაჯანსაღეს თავიდან ბოლომდე ეკონომიკური გარემო ქვეყანაში, რომ ეკონომიკა იზრდებოდეს შხარ, ანუ ამ თანხის ხალხი დაგროვებით რაიმე ეკონომიკა მნიშვნელოვნად გაჯანსაღდება, თავიდანვე გეტყვით, რომ ვერ გაჯანსაღდება, მაგრამ არ დაბრუნება არის უსამართლო. აი ხა ერთიანად რომ დააუბრუნონ აი ამ ადამიანებს მთელი ეს თანხა, აი ყველას, მაგრამ დაიხურა მოკლედ ეს საპენსიო ფონდი და ყველას ყველამ უკან აიღო რა ეფექტი ექნება ამას. აი ხა შეიძლება თქვენ მიკავდეთ ეს კითხვა იქი და იმ მიმართულებით რომ გაიზდება თუ არა ინფლაციაზე მოხდება თუ არა, რა თანხა შემოვა, არ გავიზიარებ ამ არგუმენტს ასე პირდაპირი წესით, ანუ ინფლაციის კომპონენტში, იმიტომ რომ იმის შემდეგ რაც ქვეყნის ეკონომიკა ჩაიკეტა და ტურიზმი გაქრა, ქვეყანაში მიმოქცევა ისედაც ფულის მასის არის შემცირებული, ანუ დაახლოებით ტურიზმით შემცირდა ეკონომიკის 10%. ანუ ჩვენ ახლა დამატებით ფულს კი არ ჩუგინდა ადამიანებს და კი არ ვამდიდრებთ. უბრალოდ ჯიბე რო გაუნოლდა, ის ჯიბე ივსება გარკვეული თანხით ამ თანხის დაბრუნებით. შესაბამისად, ხარჯების ხარჯის სტიმულირებას ვახდეთ ეკონომიკაში და რეცესიაში ყველაზე სწორი რაც არის ადამიანებს მიცე თანხა და დააწყებინო ხარჯვა. მაგალითად, მეორე სოფლიო გამოცდილება არის, რომ თავრობა იწყებს თვითონ ხარჯების სტიმულირებას მაქსიმალურად. უბრალოდ მე ვამბობ, რომ ჩვენი ტიპის თავრობისთვის ძალიან დიდი რისკია თანხა ვანდოთ და ხარჯვა დავაწყებიოთ, თორსა 8 წლის განმავლობაში უყურებთ, რომ კი არ ხარჯავენ, არამედ ფლანგავენ ამ თანხებს და შესაბამისად სწორი არის მოქალაქეებს. მადლობა ბატონო ირაკლი, დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს მოკლედ ხარჯვა რომ დაიწყოს ადამიანებმა, ცოტა მომავლის იმედიც უნდა ქონდეთ, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით პროგნოზების გაკეთება ძალიან ძნელია.